როგორ შეაფასებდით თბილისში განვითარებულ მოვლენებს? ან ჩემი აზრით ეს აი ძალიან დიდი სირცხვილია ქართველი მოსახლეობისთვის და აი მთელი მით შემიძლია ვთქვა რომ ცხვენია რომ ეს მათ ქართველები ქვიათ რადგან ანუ დეკრიმინალიზაციას უშვებენ და ამით ქვეყანაში ამწოვებენ ანუ ცდილობენ რომ ნარკოტიკი შემოიტანონ ხო და ამის მომხრეები არიან და აი მე არ ვეთანხმები მაგას. Ну, პირველ რიგში ძალადობა ეს ყველასთვის გასაგებია რომ ეს დასაგმობია და კარგია რომ ყველაფერმა ისე ყველანაირი ექსესების გარეშე ჩაიარა. კაფეოთ ვიტყვი, ძალიან ბევრი იქ ვერცხი საზროვდა და არც იცოდა რისთვის იყო მისული. წარმოდგენაც კი არ ქონდათ, რა უნდათ რისთვის რომელი თავისუფლებისთვის იბრძოდნენ, კაფეოთ უნდა ეთქვათ. მაგას მოთხოვნები ბევრი ქონდა და მე ერთადერთი შეიძლება სხვა მოთხოვნები სამართლიანი იყო, მაგრამ რაც შეეხება ავტობარი რიგებს და მათ ვაჭრობათ ნარკოტიკ ახალგაზრდების მოწამვლას და სიკვდილს არ უთხრით. თავისუფალი ქვეყანა ყველა სახალხოს გამოხატვის უფლება და ყველა ადამიანს თავისი მიერადი აზრი გააჩნია და რა ვიცი რა სხვა ისეთი განსაკუთრებული არაფერი მოხდა, უბრალოდ არ უნდა გაეკეთებინაში რა გასაკუთრებული ესეთი რამე, რაზეც ბოდიშის მოხდა დაჭირდებოდა სხვა არაფერი. ვეთანხმებით იმაზე, რომ ყველას არ უნდა დანანშაულონა და ანანშაულეს, რომ ყველა ნარკოტიკს გვართმაროს იმ ბავშვებს შორის, რაც ბავშვები იყვნენ და თუ მართლა ნარკორეალიზაციები არიან, ისინი უნდა დაიჭირონ, რა თქმა უნდა. შემოწმებები უნდა ხდებოდეს, შეიძლება არაფერი არ არის იქ. ნარკოტიკი ან ესეთი რამე, მაგრამ საჭიროა შემოწმებები. არ არეალურად. არ არის რამე საქციელი. არ შეშვენის ქართული. დღეს რა ხდება თბილისში, ეს არის სრული კატასტროფა. თავხედროდ იქცევიან ახალგაზრდები და კარგი იქნება თუ თავრობა შესაბამისად მოიქცევა. საბედნიერო არის ის, რომ არ მოხდა არანაირი ინციდენტი და დაპირისპირება არ მოხდა. სამწუხარო არის ის, რომ ესეთი გამჭვირვალეთ, ანუ არაღია და დახურულად მოხდა ის სპეცოპერაცია, რომელიც რომელთანაც შევიდნენ და ანუ სპეცრაზმსაც შეიჭრა რა.